არის მთელი რიგი, ასე ვთქვათ, სიახლეებისა, რომელიც ამ მიმართულებით გარკვეული დასკვნების გამოტანის საშუალებას თუ არ იძლევა ყოველ შემთხვევაში, ჩანს რომ წინამდებობის მოძრაობის, საპროტესტო აქციების რაღაც ფაზები მთავრდება და ტრანსფორმაციას განიცდის. ამის კონკრეტული მაგალითი იყო თუნდაც გუშინდელი დღე დიდუბიდან მოწყობილი მსვლელობა თბილისის პროკურატურამდე და მართალია მოძრაობა ფარი არ იყო მთავარი ინიციატორი, თუმცა მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი ბატონი გიორგი თავდგირიძე, რომელიც ამავე დროს სამხედრო აკადემიის ყოფილი რექტორია, თადარიგის პოლკოვნიკი, ეს მინდა ნამდვილად რომ ახსენო, იმიტომ რომ თქვენ იმ პერიოდში ხართ მაინც ადამიანს დიდად არ აქტიურობდით, ასე ვთქვათ, საჯარო და ხალხ შეიძლება კარგად არ ახსოვდეს თქვენი წარსული ამ ხრივ, ეს ჩემის აზრით ძალიან მნიშვნელოვანია სერიოზული დამსახურების ადამიანი ბრძანდებით ამ კუთხით, როგორც სამხედრო ექსპერტი ჩვენ ხშირად კი ეკონტაქტებოდით, მაგრამ ახლა პოლიტიკურ პროცესში შეგვიძლია ვთქვათ აქტიურად ხართ ჩართული თქვენს თანამებრძოლებთან ერთად. ამ თანამებრძოლებისა და როგორც ჩანს თქვენი აქტივობის გამოძახილია ისიც, რომ მაგალითად ერთ-ერთი დამფუძნებელი ახლაც პატიმრობაში არის, ჩვენ დღეს ველოდებით მის გამოშვებას, თუმცა როგორც ვიცით, ხვალ გამოუშვებენ. მოდი დავიწყოთ არსებული ვითარების შეფასებით, იმისთვის რომ უფრო გასაგები გახდეს, რაში გამოიხატება და რატომ არის საჭირო იმ ტიპის ახალი ინიციატივების რეალიზება, რაზეც უკვე მე დავიწყე საუბარი. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. პირველ რიგში თუ სწორად ვიცით იუბილეა 5 წლისთავი დროების თუ არ დროების კი ბატონო, ფორმულაზე დროების იუბილე არის ნამდვილად 5 წელი ეთერში არის. და პირველ რიგში მინდა უბრალოდ მადლობით დავიწყო, იმიტომ რომ ფაქტურად ამ ესე რომ ვთქვათ ცვლილებების თანამშრომლობაში ფორმულამაც ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა, იმიტომ რომ ახალგაზრდები, რომლებსაც სჭირდებოდათ გარკვეული გამხნევება, გარკვეულწილად საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოჩენა იმ ხრივ, რომ ეს რაღაც მოგრძალება, ცოტა მორცხობა უნდა დაწლიონ მათ და ანუ ის რაც მათი ნაფიქრალია რაღაც საჯარო სივრცეში თუნდაც საკამათოდ აქციონ და დაიცვან თავის აზრი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მათი სითამამეც, ესე რომ ვთქვათ, ტელევიზიების გახსნილობამაც გამოიწვია და იმედი მაქვს, რომ ისინი კიდევ უფრო თამამად ჩაერთვებიან პროცესში და არა მარტო ისინი, არამედ მათი მეგობრებიც, რომლებიც ფიქრობდნენ გარკვეულწილად, რომ ისინი გავლენას ვერ ახდენენ პროცესზე, ისინიც მიხვდებიან, რომ როგორ არა, მთავარი არის, რომ ვითანამშრომლოთ, ერთად ვიყოთ და ყველა აზრი იქნება გათვალისწინებული. ეს სტრატეგიაც ეს არ არის რაღაცა ერთი კაცის თავში დაბადებული, ჩვენ ერთად ვიმსჯელეთ ბევრ რაღაცაზე, მკაფიოდ ჩამოყალიბებული სტრატეგიული ხედვა გვაქვს, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, ვიცით როგორ უნდა გავზომოთ, ანუ ჩვენ არ ვართ ესე რომ ვთქვათ რაღაცა ოცნებების ფაზაში, რაღაცას როცა გეგმავთ, შედეგებსაც ვზომავთ და თუ საჭიროა გარკვეული კორექტივები შეგვაქვს, მაგრამ რაც თავარია, მე და ჩემმა მეგობრებმაც ის წვლილი შევიტანეთ, რომ როცა მიზანი დასახულია, არ შეიძლება შუა გზაზე რაღაცა ბიზნესის ცვლილება, ან ზედმეტად აჩქარება, რაღაც წარმატება რომ მოგელანდება, ან ზედმეტად ფეხის ათრება, როცა უიმედოთ ხარ, ამიტომ ეს იქნება ძალიან კარგად და სწორად ორგანიზებული. და რაც თავარია შედგა ერთობა, ეს იყო მნიშვნელოვანი. ჩვენ წინა შეხვედრის დროს მე კიდე მაინც როგორც პროექტი ისევ საუბრობდი, რომ ეს პროცესი იყო ამ ერთობის. თუმცა უკვე საკმაოდ შიდად უღილი მიდიოდა დაგეგმარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეხლა რაც თავარია მათ ირწმუნეს, რომ მათ ერთად შეუძლიათ საკმაოდ საინტერესო საზოგადოებრივი პოლიტიკური თუ საპროტესტო პროექტები დადონ და აქედან გამომდინარე გუშინდელი ეს აქცია ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ თვალსაზრისითაც, რომ მათ დაინახენ შრომა, როცა რაღაცა შედეგით მთავრდება, ხო? კი, ეს პირველი ნაბიჯებია, აშკარად ჯერ კიდევ ბევრი ნაბიჯია გადასათქმელით სრული ნდობის მოსაპოვებლად და გარკვეული ის პასიურობის დასაძლევად, მაგრამ სწორი გზა აქვს არჩეული ერთობას, სწორი გზა გვაქვს არჩეული და ვფიქრობ, რომ თუ ესე მიზანმიმართულად გავაგრძელებთ, აუცილებლად შედეგი დადგება. აი, რა უნდა იყოს ეს შედეგი, ბატონ გიორგი? მე გასაგებია, რომ საბოლოო შედეგი რისთვისაც ეს ყველაფერი დაიწყო და მიმდინარეობს, უკავშირდება ქვეყნის დაბრუნებას, თავის გეოპოლიტიკური არჩევანის, კონსტიტუციური წესრიგის, დემოკრატიის გზაზე მყარად დაყენებას.
დაბრუნებას რო ვიძახი ხოლმე, ხო, გასაგებია რომ უამრავი ხარვეზების მატარებელი იყო, ასე თქვათ, წინა პერიოდებიც, მაგრამ როგორც მინიმუმ ეს სტრატეგიული არჩევანი განსაზღვრული იყო, აი დღეს გადაცემის მნიშვნელოვანი ნაწილი მიუძღვენით დღევანდელი დღის ისტორიულ მნიშვნელობას, რადგან სწორედ დღეს, აი დღევანდელ დღეს პირდაპირ გაგებით გაწევრიანდა საქართველოს წლების წინ ევროპის საბჭოს წევრი გახდა. ეს ხო პირველი ევროპული ინსტიტუტი, რომლის სრულფასოვანი წევრებიც გახვდით და საქართველოს ევროპის პოლიტიკურ რუკაზე მოინიშნა უზარმაზარი პერსპექტივით. თუმცა ეს პერსპექტივა თუ ასე დაჩქარდებოდა, ესეც არ გვეგონა. ჩვენ ეს განაპირობა სხვა ტიპის დიდმა გეოპოლიტიკურმა ძვრებმა განაპირობა ქვეყნის შიგნით გაწეულმა ძალისხმება ინსტიტუციონალური რეფორმებისა და ტრანსფორმირების კუთხით განაპირობა გეოპოლიტიკურმა ძვრებმა უკრაინაში ომმა და ასე შემდეგ, მაგრამ გვაქვს მოცემულობა, როდესაც ევროკავშირის კარი ჩვენთვის ღიაა, ეს ისტორიული ხდომილებაა ამ გაგებით, მაგრამ მეორეს მხრივ ყავს რეჟიმი, ხელისუფლება, რომელიც უბრალოდ თვით იზოლაციის კი არა, დასავლეთთან ომის ფაზაში გადავიდა. ომის ფაზაში გადავიდა. მაგრამ მოთხოვნები გასაგებია, რაც არის დიდი და ძირითადი, თუმცა ამ მოთხოვნებშიც უკვე ტაქტიკურ თუ შეიძლება ასე ითქვას, რაღაც ცვლილებები გამოჩნდა. ყოველ შემთხვევაში, გუშინ თქვენი დემონსტრაციის, თქვენი აქციის მოთხოვნებში ვადამდელი არჩევნები კი აღარ ფიგურირებს პატიმრების გათავისუფლების მოთხოვნასთან ერთად. არამედ მთავრობის გადადგომა. აი, რას ნიშნავს ეს ცვლილება, რატომ? ხო, იმიტომ რომ პირველ რიგში მოსახლეობას ჭირდება მკაფიო და ცხადი განცხადებები. ასაგებია რომ ლოგიკურად შეიძლება როდესაც პოლიტიკური ელიტა განსაკუთრებით ესაუბრება მოსახლეობას ლოგიკური დაშვება გააკეთოს რომ თქვათ ოქტომბერში თუ ესე იქნება თუ ისე იქნება აი ესეთ საუბრები აღარ მოწონს მოსახლეობას მათ უნდათ მკაფიოდ ხელშესახები მიზნები აი რეჟიმის დასრულება ეს არის პროცესი ხო ეს ხარ შეიძლება ერთწამიერად მოხდეს აი რამდენიმე აქტივობა არის აუცილებელი რაღაც პერიოდი აუცილებელი რეჟიმი ჯერ დასუსტეს და მერე წავიდეს დასასრულისკენ ხო ამიტომ აქედან გამომდინარე აი ამ რეჟიმის დასრულების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკულარის გრავიტაციის ცენტრი არის მთავრობის გადადგომა, რომელსაც თუ მივაგწევთ, ეს ნიშნავს, რომ არც შემდეგი მთავრობის დანიშნას მივცემთ ნებას რეჟიმს, ხო? ანუ ეს ნიშნავს, რომ რეჟიმი ფაქტურად იწყებს დემონტაჟს. ამიტომ აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს მკაფიო მიზანი მთავრობის გადადგომა ჩვენთვის იქნება სიგნალი, რომ რეჟიმი არის წასვლის რეჟიმში წასვლის პროცესში და კიდევ უფრო უნდა დავაძალოთ თუ უფრო მნიშვნელოვნად უნდა განახორციელოთ ზეწოლა, რომ ეს წასვლის პროცესი რაც შეიძლება დაჩქარდეს. ამიტომ მოხდა ესეთი მკაფიო ცვლილება მიზნით, იმიტომ რომ არავინ არ იცის რას ნიშნავდა ვადამდელი არჩევნების მოთხოვნა. რა თქმა უნდა, ჩვენ ვითვალისწინებთ, ჩვენ ახლა რომ ვამბობთ დემოკრატია გვინდა და დემოკრატიული საქართველო გვინდა, ყველა ასე ვთქვათ დემოკრატიის დამკვიდრება იწყება ობიექტური დემოკრატიული სამართლიანი არჩევნების ჩატარებით და ჩვენ არაფერს არ გამოვრიცხავთ არჩევნები დასრულდება ეს პროცესი რა თქმა უნდა და ამ არჩევნების კარგად ჩატარებით დაედება საფუძველი ახალ ესე ვთქვათ ჯანსაღ პოლიტიკურ პროცესს, ლეგიტიმურ პოლიტიკურ პროცესს. და აქედან გამომდინარე, ამიტომ და თან ეს ცხადია და მკაფიოა, ხო? ნიშნავს, რომ თუ ამ მიზანს ვირჩევთ, პოლიტიკურმა ელიტამაც, განსაკუთრებით ოპოზიციურმა პარტიებმა მათაც კაფეით უნდა განაცხადონ, რომ სანამ მთავრობა არ გადადგება, სანამ რეჟიმი არ დასრულდება, მანამდე არჩევნებზე უბრალოდ არ ისაუბრებენ, ან თუ ისაუბრებენ იმ ფორმატში, ჩვენ გარკვეული ესე ვთქვათ, რჩევებიც გვაქვს ოპოზიციისთვის, რომ მათ დაიწყო მზადება უკვე რეჟიმის დასრულება ჩვენ თავზე ავიღებთ, მათ უბრალოდ მკაფიოდ აიღონ, ესე ვთქვათ, ფოკუსი იქითკენ რომ მოემზადონ იმ გარდამავალი პერიოდისთვის და არჩევნებისთვის, რომელიც წინ გველოდება, იმიტომ რომ ეს არ არის უბრალო პროცესი, ამას მარტო ესე ვთქვათ პროტესტი აღარ შველის, გარდამავალ პერიოდში მნიშვნელოვანია იყოს ერთმანეთთან შეთანხმებული პოზიცია, თუ როგორ მოხდება არჩევნების ჩანიშვნა, როგორ ჩატარდება არჩევნები, ანუ ვინ ჩაატარებს, როგორ ჩაატარებს, როგორ მოხდება ამ პროცესის ლეგიტიმაცია და რაც თავარია, აღარ უნდა იყოს მე იმის გარჩევა, რომ მე ბარიერ გადალახული ვარ თუ ბარიერ გადაულახავი, მე
მეტი ამომრჩეველი მყავს თუ ნაკლები ამომრჩეველი, არამედ თანაბრად ისე რომ ნდობას იმსახურებდეს ყველასგან, ჩატარდეს და დაკომპლექტდეს, უბრალოდ ჯერ დაკომპლექტდეს საარჩევნო ადმინისტრაცია და ისიც მოსაფიქრებელია, უბრალოდ განსაცხადებელია, თუ ბევრი პროექტი არსებობს და ბევრი რამეა მოფიქრებული, თუ როგორ დაკომპლექტდება ადმინისტრაცია და რა ფორმატით ჩატარდება ეს არჩევნები. ხო, არის ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პარტიების საკომუნიკაციო ენასა და თქვენს მიდგომას შორის. გადადგეს არალეგიტიმური მთავრობა, ხა კადრები გადიოდა გუშტელის ვალობიდანაც და ანუ ბადამდელ არჩევნებს თქვენ ამ მთავრობის პირობებში არ განიხილავთ, როგორც ჩანს. რამ უნდა აიძულოს ივანიშვილი რომ წავიდეს ამ გადაწყვეტილებას. რა ფაქტორებია ისეთი, რომელმაც შეიძლება მასზე იმოქმედოს და რომელზე ზემოქმედების რესურსი და შესაძლებლობაც აქვს საქართველოს მოსახლეობას იმ საპროტესტო ნაწილ ჩვენი ქვეყნისა, რომელიც გამოირჩევა პრომეტი პასუხისმგებლობით, არა მარტო რუსთაველზე დგომით, თუმცა ეს არის ბირთვი ამ საპროტესტო მოძრაობის, არამედ ყველა იმ რესურსის, რომლის მობილიზებაც თუ ესეთი ნათელი იქნება მიზანიც და რაც თავარია, ნათელი იქნება ამის შესაძლებლობას, რომ ეს მიღწევადია, რომ აი ამ ფაქტორმა იმუშაოს. ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ განსაზღვრული გქონდა გრავიტაციის ცენტრი და შემდეგ მასზე ზემოქმედების ინსტრუმენტები. გრავიტაციის ცენტრი, ნუ ეს არის ერთ-ერთი გამარჯვების ფორმულა თუ ალგორითმი. მოახდინო ზეგავლენა ზუსტად გრავიტაციის ცენტრზე და არ დაიხარჯო რაღაც მეორეხარისხოვან ძალისხმევებზე. ამიტომ გრავიტაციის ცენტრი ცალსახად და ერთნიშნულად არის საქართველოს მთავრობა. მას გააჩნია მოქმედების თავისუფლება და აქ არის კონცენტრირებული, ესე რომ ვთქვათ, ხაზი რუსეთი, საქართველო და აღსრულება სხვადასხვა ოპერაციების. პარლამენტი ეს უბრალოდ დანამატია, რომელიც ისედაც ჯერ არალეგიტიმურია და გავლენა არ გააჩნია პროცესებზე და მხოლოდ ესე რომ ვთქვათ, ნოტარიუსი თუ კანცელარია იმისთვის, რომ რაღაც მთავრობის მიერ დაკვეთილი კანონმდებლობა, რომელიც მას სჭირდება მანევრისათვის, უბრალოდ გააფორმოს, ხო, არანაირი პოლიტიკური პროცესი. კონვეიერულად მიყვება, ამას ახსნა განმარტება აღარ სჭირდება. კი ბატონო, ამიტომ მთავრობაზე ზემოქმედა ცალსახად დე ფაქტოდ ესია, მთელი ძალაუფლება ეხლა კონცენტრირებულია მთავრობაში. მიუხედავად იმისა, კულუარებში რა ხდება ნებისმიერი სხვა, რაც არ უნდა ხდებოდეს ეხლა რამდენად სწორად ვაფასებთ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკიდან ჩამოშორებას თუ გასვლას თუ ამას მნიშვნელობა აღარ აქვს. დღეს პროცესების სათავეში არის დე ფაქტო არალეგიტიმური მთავრობა კობახიძის ხელმძღვანელობით. და იმის თქმა მინდა, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ბიძინა ივანიშვილი ჩამოშორებულია პროცესებზე, ესაც ჩვენ წისქვილზე ასხამს წყალს, იმიტომ რომ ეს კიდევ უფრო ამ კონსოლიდირების ხარისხს ადაბლებს და თუ ბიძინა ივანიშვილი ჩრდილიდან აპირებს და რაღაც სქემის გათამაშებას აპირებს, მით უარესი, იმიტომ რომ მისი თამაში არ იქნება ეფექტური იმის გამო რომ მას ეხა ამის ფუფუნება არ აქვს, რომ ლავირება განახორციელოს. მას ლავირების ესე რომ ვთქვათ ჩარჩოები ძალიან შეზღუდული აქვს. და რაც თავარია, მოთამაშე ხალხი შემოვიდა თან ორგანიზებული ერთობის სახით, რომელსაც არანაირი პოლიტიკური მიზნები არ გააჩნია და არც ვაჭრობას აპირებს, არც მოთხოვნის შეცვლას, არ აქვს ესე რომ ვთქვათ რაღაც ორმაგი სტანდარტები, მარტივად ხა ჩვენი ინტერესი არის რეჟიმი უნდა წავიდეს და აქედან გამომდინარე პოზიციაც ხისტი იქნება, არანაირი შერბილება, რა თქმა უნდა, ტყვეები უნდა დავიხსნათ, პოლიტპატიმრები უნდა განთავისუფლდეს, ეს ცალსახაა, მაგრამ ეს თამდევი პროცესია. ძირითადი არის პირდაპირ გრავიტაციის ცენტრზე ზემოქმედება. რაც შეეხება ინსტრუმენტებს, ხო, რა თქმა უნდა, ეს ინსტრუმენტები არის ზუსტად ის, რომ ჩვენ აღარ ვაპირებთ არაფრის გაპროტესტებას, როგორც ასეთი. პროტესტი არის, როცა ყავს რაღაც მთავრობა და რომელთანაც შეიძლება რაღაც საყვედური უთხრა, ბევრი გამოხვიდე და მთავრობა და პოლიტიკური პროცესიდან გამომდინარე იძულებული იქნება ამაზე რეაგირება მოახდინოს. ჩვენი დე ფაქტო თუ არალეგიტიმური ხელისუფლება ყრუა ამ ხალხის მოთხოვნების მიმართ, აგერ 5 თვეა გრძელდება პროტესტი და არანაირი რეაგირება არ ქონია, აი არანაირი უკან დახევა არ ქონია, ამიტომ ჩვენ უარს ვამბობთ მხოლოდ პროტესტზე და პირდაპირ ჩვენ ვიმოქმედებთ და ხელისუფლება იძულებული იქნება იყოს რეაგირების რეჟიმში. ჩვენ ყოველდღიურად ყველა სამინისტრომდე, ყველა მნიშვნელოვან სახელმწიფო დაწესებულებამდე, ყველა ის ილეთი, რომელიც კი არსებობს
ევროპული თუ სხვა დემოკრატიული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პროტესტი გახდება უფრო მობილური და ნაკლებად პროგნოზირებადი. და გეოგრაფიულადაც ეს იქნება გაზრდილი, ეს არ იქნება მხოლოდ რუსთაველზე, ცალსახად და ერთიშლოვად მიბმული. შესაბამისად, ხელისუფლება იძულებული გახდება სულ უფრო და უფრო მეტი დინამიური გადაწყვეტილება მიიღოს, რაშიც დამერწმუნეთ ის ძალიან სუსტია. მე როგორც ვთქვი, ბატონ გიორგი, ხა თქვენ როგორც სამხედრო ანალიტიკოსი ეს გამოცდილება სულ ხედავ ხოლმე ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან მიდგომაშიც, ანუ მართვის ორგანიზებულობის სპეციფიკის გათვალისწინებითაც, თქვენ აღარ ელით და ის ადამიანები, რომლებიც ამ აქციებს აორგანიზებენ და ასე შემდეგ, იმ რთულ რგოლებში, სადაც საერთო კონსენსუსის მიღწევა რთულდება და ამ დროს პროცესი მიდის და ზიანდება, არ ელოდებით იქ კონსენსუსის ძიებას. მაგალითად, პოლიტიკურ პარტიებს შორის რაღაცა კონსენსუსის, მაგრამ არ შედიხართ მათთან კონფრონტაციაში, ამბობთ, რომ ყველამ თავის საქმე აკეთოს და ამ საქმის კეთებასა და მოქმედებას მოყვება გარკვეული შედეგები, რომლებთან ადაპტირებაც მოუწევს მერე ყველას. ზუსტად. და ვინც ამ პროცესში თავის ადგილს ვეღარ იპოვის, ის აღმოჩნდება რბილად, რო ვთქვა, აუთსაიდერი ან საერთოდ თამაშგარი მდგომარეობაში. თან არა, იმიტომ რომ ვთქვა, მე არ მომწონს ვიღაცა ან ხალხს არ მომწონს, უბრალოდ პროცესია ეს, ხო, კონკურენცია არის და ეს პოლიტიკური ბრძოლა არის, ბრძოლა ხალხის გულისთვის, ხო? და არა ის, რომ ვთქვა, ვიღაცა რაღაცა სიტყვის და თითებს გადააჯვარიტებს, არამედ გაიზომება ხალხთან მათი კომუნიკაციის ხარისხი. მოიქცევიან კარგად, იქნებათ კარგი რეიტინგი, არ მოიქცევიან, არ ექნებათ კარგი რეიტინგი. უბრალოდ მათ არავინ არ თხოვს ბრძოლის ველზე თავგანწირას. მათი ადგილი არის პოლიტიკური პროდუქტების კეთებაში, ოღონდ ხარისხიანი პოლიტიკური პროდუქტების კეთებაში. და ამაში უნდა ეძებონ მათ წარმატებას. თუმცა როგორც მოქალაქეები, ისე როგორც სამხედროები, ისე როგორც ექიმები, ისე როგორც სხვა პროფესია, პოლიტიკოსებიც ინდივიდუალურად ვალდებული არიან მიიღონ პროტესტში მონაწილეობა. და გუშინაც იყო ნაწილი პოლიტიკურ ლიდერების და მონაწილეობენ ამ პროცესში. მოკლედ რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარიც და ორივე სიტყვით გითხრათ უახლოეს პერიოდის გეგმებზე. ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თარიღი, რა თქმა უნდა, არის 26 მაისი. 26 მაისის პერსპექტივაში რა მოხდება მანამდე, ან 26 მაისს რისთვის მომიზადოთ? ხო, ეხლა რამდენიმე იდეა გაჩნდა 26 მაისთან დაკავშირებით. უბრალოდ მე მინდა მარტივად თქვა, ჩვენ 26 მაისს არ უყურებთ როგორც რაღაცა პერფორმანსის დღეს, ხო? ჩვენ რასაც ვამბობთ, ზეიმი იქნება 26 მაისს სახალხო, ჩვენ გულისხმობთ, რომ 26 მაისამდე იქნება ისეთი ღონისძიებები და აქციები, როცა 26 მაისს ესე ვთქვათ, რეჟიმის შეზანზარების დღე იქნება და ამას გეგმავთ, რომ 26 მაისს ჩვენ კიდე ერთხელ მკაფიოდ რაოდენობრივად და არა მხოლოდ რაოდენობრივად ამაზე მოგვიანებით დეტალებზე ვისაუბრებთ და ცხადი ღია პროცესია. უბრალოდ ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ აი ეს რაღაც დიდგორის ბრძოლა, როცა ხევი ჩაკეტილია, როცა რუბიკონი გადალახულია, ჩვენ უნდა დავაყენოთ, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება წლობით გაგრძელდეს პროტესტი და რაღაც თვითონ პროტესტი იქცეს, რაღაც პროტესტში მონაწილეობა, რაღაც მაზოხისტურ სიამოვნებად, ხო? ჩვენ გვინდა შედეგი და არა პროცესი. პროცესი უნდა ემსახურებოდეს შედეგს. აქედან გამომდინარე 26 მაისს ჩვენ შედეგისთვის ვფიქრობ 26 მაისის გამოყენებას, რომ 26 მაისს უკვე შედეგი უნდა გქონდეს, თუმცა გარკვეულწილად უფრო თამამი ვიქნები განცხადებაში, როცა აი ამ დინამიკას კიდე გავზომავთ, ეხლა დასაწყისი კარგი იყო, გამოხმაურებებიც უკავშირები ძალიან კარგი იყო, ბევრი ჯგუფი დაძლია რაღაც უნდობლობა თუ რაღაც დაკვირების პროცესები და მონაწილეობა კიდევ უფრო დიდი იქნება და რაც თავარია ჩვენ გვინდა ხალხთან საუბარი, ჩვენ გულახდილად ღიად ვისაუბრებთ, რომ ეს პროცესი არ არის რაღაც ჯგუფის პროცესი, თუ ჩვენ გვინდა კარგი საქართველო და ეს პროცესი, კარგი საქართველოს პროექტი კიდე ცალკე იქნება, რომელიც თანდევი იქნება, არამედ შემოქმედებითი პროცესი, როცა ადამიანები მიიღებენ კარგ საქართველოს იდეის ფორმირებაში მონაწილეობას და მათი იდეები იქნება გათვალისწინებული, რომ ეს ყველაფერი მარტო ფიზიკური გადაადგილება არ არის თემა. ბევრი პრობლემაა მოსაგვარებელი, მათ შორის აი მოძრაობაში, თითქოს სიჩქარეში, მაგრამ ყველა პრობლემას უნდა შევეხოთ, ხო? იმიტომ რომ პარალელურად თუნდაც ეხლა აი მარტივად იგივე პროფკავშირების პრობლემა ამდეხანია ქვეყანაში ესეთი პრობლემა გვაქვს და სადღაც ეს ხალხი გამქრალი არიან, თითქოს ისინი ქართულ რესურსს არ იყენებენ და თითქოს რაღაც სახელმწიფო სტრუქტურა იყოს, ხო? და არა მარტო პოლიციელებსაც აქვთ
ბევრი რაღაცა სათქმელი, აი გუშინ იმიტომ იყო კარგი ეს პროცესი, რომ აღმოვაჩინეთ, რომ თუ პოლიცია კანონის ფარგლებში არის და თავის მოვალეობას ასრულებს, ძალიან მშვიდათაც შეიძლება ამ ესე ვთქვათ, ერთობლივად პროცესში მონაწილეობა და ეხლა როგორ გითხრათ, ეხლა შეიძლება ბევრი პოლიციელი ამ პროტესტის გულით მონაწილეც იყო, იმიტომ რომ ჩვენთან ერთად მოძრაობდნენ, ჩვენთან ერთად დაძლიეს საკმაოდ დიდი მანძილი და სხვათა შორის გარკვეული უსაფრთხოების ზომებიც და რეაგირებებიც მათგან საკმაოდ კარგი იყო, როდესაც ეგრეთ წოდებული ტიტუშკების აქტიობა რაღაცა მცდელობა იყო, ბევრი არაფერი, მაგრამ მაგრამ მაინც მადლობა.